მოდით დავიწყოთ კვებით. კვება ძალიან მნიშვნელოვანია მასაჟის პროცედურების დროს და საერთოდ ხშირად ვურჩევ ხოლმე ჩემ პაციენტებს, რომ მასაჟის შემდეგ მიიღონ აუცილებლად წყალი, რამე თუ დაშლილი შლაკი და ტოქსინი გამოიდევნოს შარდის სახით გარეთ. ასე რომ კვებას აქვს ძალიან დიდი პრივილეგია, ძალიან დიდი მნიშვნელობა და წყლის მიღებას. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მასაჟის პროცედურების დროს, ყოველთვის ვიღებ გაზიან სასმელს, ყოველთვის ვიღებ ცომს და ყოველთვის ვიღებ ტკბილს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მივყვეთ სწორად დაბალანსირებულ კვებას. ესე იგი, დაბალანსირებული კვება დიეტების და შიმშილის გარეშე. შევთანხმდით ამაზე. საკმარისი წყალი, განსაკუთრებით აქტიური დღის განმავლობაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ესეც დაიმახსოვრეთ. რეგულარული მოვლა, რაც განაპირობებს ფორმების შენარჩუნებას. 3-4 თვიანი ინტერვალით, რასაც ყველას ვარიგებ, აბსოლუტურად ჩემთან მოსულ პაციენტებს, რეგულარული მოვლა უწყობს ხელს ფორმების შენარჩუნებას. სრულფასოვანი ძილი და დასვენება, რაც თქვენი სხეულისთვის მნიშვნელოვანია. გახსოვდეთ, შედეგი არ იქნება ერთი პროცედურით, მას სჭირდება რეგულარულად პროცედურების ჩატარება. ასე რომ გელოდებით ჩემთან ჭაბუკიანის 7 ნომერში..